აუარი გეთქვა ამ ჩარტზე, რატომ არ გინდა და ჩეფასე კეთება პირეთერში და თქვენც იზიარებთ თუ არ იმ მოსაზრებას, რომ დღეს მართველი გუნდი საქართველოს პრეზიდენტმა დაინდო? ცით რა, მე არ ვიცი მაგ ფორმულირებას თუ მივცემთ, ყოველ შემთხვევაში მე მგონია რომ ცოტა ალბათ უფრო მეტი აქცენტები შეიძლება და გაგეთებინა თავის გამოსვლაში. აქ მართულ გუნდზე არა საუბარი, არ ქვეყანაში გარკვეული პოლიტიკური მოცემულობა, რომელსაც ანალიზი ჭირდება და მას შეეძლო ამ ანალიზის უფრო სიღრმისეული შემოთავაზება ყოველგვარი ისეთი აქცენტის გარეშე, რომ ვისი ბრალია და ახლა რატომ მანდამაინც მართველი გუნდის ბრალი და ვიღაცის ნაკლებად, ამაზე აქცენტების გარეშე შეიძლება და ალბათ ცოტა უფრო კონკრეტულად თქვენ რაზე ფიქრობთ, რომელ საკითხზე, რომელ მიმართულებაზე, რომ მას შეეძლო უფრო სიღრმისეული ანალიზის გაკეთება? თითქმის ყველას აბსოლუტურად, რაც კიდეს ქვეყანაში არის პრობლემები, ყველა ამ საკითხთან დაკავშირებით შეიძლება და უფრო მეტი აქცენტების გაკეთება, ეგივე საბანკო ეკონომიკურ სფეროზე შეიძლება და აქცენტების გაკეთება და ანალიზის შეთავაზება საზოგადოებისთვის, ეგივე ტერიტორიული თანამდებობის საკითხთან დაკავშირებით ალბათ უფრო მეტი აქცენტების გაკეთება შეიძლება და კონკრეტული გზავნილების შეთავაზება, ეგივე სოციალური პოლიტიკასთან მიმართებაში, ეგივე სასამართლოებთან მიმართებაში. რაც ეს ტრიბუნა იძლევა და მაგას საშუალებას შემი აზრს. ან არ გამოიყენა ეს ტრიბუნა? ლევან, საინტერესოა უმრავლესობა რატომ წუხს, რატომ უფრო კრიტიკული არისო პრეზიდენტი ხელისუფლების და უმრავლესობის მიმართ, ანუ მართველი ძალის მიმართ? დიანა, საქვს კითხვა სტუდიიდან, რატომ წუხს უმრავლესობა, რატომ უფრო კრიტიკული არისო პრეზიდენტი მართველი ძალის მიმართ? კრიტიკულობაზე არ არის ბატონო საუბარი, საუბარი არის იმაზე, რომ ქვეყანაში უნდა იყოს ცოცხალი პოლიტიკური პროცესი, ჩვენ ერთმანეთს თავზე არ უნდა ვესხმოდეთ, ზოგადად არ უნდა იყოს ეს განცდა, რომ აი მე ხლა თუ კრიტიკული ვიქნები, მე ვიღაცა გამოვა პასუხს გამცემ. საუბარი არის იმაზე, რომ პოლიტიკური პროცესი უნდა იყოს, უნდა მიმჯნელოთ, მითონ თუ დებატების რეჟიმს ვითვალისწინებდით დღეს, რა თქმა უნდა, დებატების წინ უნდა გაკეთებულიყო ისეთი აქცენტები, რომელსაც თვითონ დებატებზეც ექნებოდა გავლენა და უფრო ცოცხალ პოლიტიკურ პროცესს შეთავაზებდა საზოგადოებას. მე არამგონა შეიძლება ვწდები ამ კონკრეტულ შემთხვევაში და მას ჰქონდა სხვა мотиваცია და რაღაცა სხვა მოსაზრების გამო გააკეთა ცოტა უფრო ესეთი გამოსვლა, რომ ის გამოც მომარისობის გზნობა მაქვს, მაგრამ მის გამო ვთქვათ, რომან გოცირიძე რამდენიმე წუთში ჩვენთან საუბარში ამბობდა, რომ მას შეიძლება შეეშინდა ან ანგარიში გაუწია მაგალითად უმრავლესობის მოსალოდნელ თავდასხმას, რომლებიც გეგმავდნენ ვთქვათ თქვენი კოლეგები, რომ შეწყალების საკითხზე ძალიან სერიოზული კრიტიკა მოეწყოთ პრეზიდენტს. ცეთა ძნელია შემთხვევაში ხა მაგას დასკვნების გაკეთება. მე თუ შეიძლება და ეს გამხდარიყო ფაქტორი, ну თუ ეს ფაქტორი იყო, მაშინ ეს არასწორი ფაქტორია რა. მე მეჩნია ამ ფაქტორით არ უნდა ხელმძღვანელა წელიწად ერთხელ გამოდის პარლამენტში და მithumedes თუ მე როგორ დებატების რეჟიმში უნდა გადავსულიყავით, ქვეყანა შეიძლება ცოცხალი პოლიტიკური პროცესი და ხა იმის სიფრთხილით, რომ მე ვიღაცამ ჩემ განსხვავებულაზის გამო მე არ მომიწოს უსამართლო შევიწრება. ცოტა ამ შემთხვევაში საზოგადოებამ ჩემ უფრო პრეზიდენტის სასარგებლო პოზიციას დავიგავებდა თუ ჩვენი კოლეგები ქნებოდნენ უსამართლოები მის მიმართ დებატების პროცესში და ახლა ჩემ ცოტა დებატებმაც დაკარგა თავისი აზრი, იმდენად არასრულფასოვანი აქცენტები იყო გაკეთებული პრეზიდენტის მხრიდან. აი ძალიან, აი ბოდიშის მოხდეთ ამავ ამას რა, იმიტომ რომ ნამდვილად არ მინდა მეც გამოვიდა ამ შემთხვევაში მონაწილეთ რაც კამპანიური ხასიათის თავდასხმების პრეზიდენტთან მიმართებაში. მე არ ამგონია რომ ეს კამპანია არის, მაგრამ რეალურად თუ ამის შიში ჰქონდა პრეზიდენტს, ამ მოტივაციით არ უნდა ხელმძღვანელა თავისი გამოსვლისთვის. და სანამ დაგემშვიდობებით აუცილებლად გითხავთ პოლიცსაბჭოს შემადგენლობაზე და პარტიაში მიღებულ გადაწყვეტილებაზე, ნიშნავს თუ არა, რომ ამ გადაწყვეტილებით თქვენ და იმ ადამიანებს, რომლებიც გამოთქვამდით კრიტიკას უმრავლესობის ლიდერების მიმართ, ბიზინა ივანიშვილმა გითხრათ არა? არ ამგონია რომ ეს ასე იყოს, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა ბატონ ბიზნესთან რამოდენიმე შეხვედრა და ჩემი აზრით ეს შეხვედრები იყო პროდუქტიული და იყო ორიენტირებული კონკრეტულ შესაძლო კომუნიკაციაზე და ურთიერთობებზე. მე
ვერ გეტყვით რომ პოლიციაბჭოს წევრობამ რაიმე მომცა, იმის ორიტალი რაც ვიყავი პოლიციაბჭოს წევრი, რომ ამით პოლიტიკურ პროცესებზე უფრო მეტი გავლენის შესაძლებლობა მქონდა და ჩემთვის იმდენად მნიშვნელოვანი ცვლილება მოხდა ამით, რომ თვითონ ბატონი ბიძინა ჩაერთო პოლიტიკურ პროცესში და გახდა ამ პროცესის მონაწილე, რომ მე მგონია რომ ეს მაინც მომცემ საშუალებას უფრო მეტად მოვახდინო პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე ზეგავლენა და ამ შემთხვევაში სტატუსი არაფრის მაჩვენებელი არ არის. ლევან, ერთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება. მოსმენელი და პოლიცაბჭო არის პარტიის ხელმძღვანელი ორგანო, ეს არ არის ჯგუფი, რომელიც პოლიტიკურ ფონს უქმნის პარტიას, ის ორგანიზაციულად და სხვა სტრუქტურულად უნდა ზრუნავდეს პარტიის საქმიანობაზე და პოლიტიკური გუნდი რეალურად პარტიის ესე თქვა აქტიური გუნდი ეს არის უმრავლესობა და ჩემი აზრით თუ უმრავლესობის ფორმატში ჩვენ მოგვეცემა საშუალება ბოლომდე თქვა ჩვენი სათქმელი ჩვენ არანაირად არ ჩაითვლება რომ რაიმე აქვს კითხვა და დაგემშვიდობები ძალიან გისმენთ რა ლევან ერთი კითხვა მაქვს ბატონმა გედიმ თქვა რომ არ მინდა კამპანიური სახის ხასიათის თავდასხმების მონაწილე ვიყო პრეზიდენტზე საუბრისას ეს ნიშნავს თუ არა აღიარებას რომ უმრავლესობა დიახაც კამპანიური ხასიათის თავდასხმებს აწყობდა პრეზიდენტზე დიანამ თქვენი გამონათქვამიდან გამომდინარე გიქხებოდ რომ როდესაც თქვით რომ არ მინდა ვიყო კამპანიური ხასიათის თავდასხმის მონაწილე პრეზიდენტთან მიმართებაში ფიქრობთ თუ არა რომ მაგისტრებმა თვითონ მინდა და მე არ ფიქრობ რომ კამპანიას რეალურად აქვს ადგილი მაგრამ თუ იქნებოდა თქვათ იმის წინაპირობა რომ ჩვენ პოლიტიკური შეფასებები მიგვეცა პრეზიდენტისთვის ალბათ მაინც თანხმედრა ექნებოდა ყოველას იმ პოზიციაში რომ ნეგატიური შეფასებები ექნებოდა ხა მე არ მინდა რაღაცა საერთო შაბლონის ნაწილი გავხდე. უბრალოდ მინდა ქვეყანაში იყოს უფრო ცოცხალი პოლიტიკური პროცესი, იმიტომ რომ ეს ჭირდება იმ უმრავლესობასაც, რომელიც საკონსტიტუციო უმრავლესობას წარმოადგენს. თუ ქვეყანაში არ ექნება ცოცხალი პოლიტიკური პროცესი, ამით დაზარალდება ყველა და პირველ რიგში სახელისუფლებო გუნდი და ოპონირების რეჟიმი თუ ჯანსაღი არის, ამაში მე ცუც ვერაფერს ვერ ხედ და ამიტომ თუ პრეზიდენტი გააკეთებს და უფრო აქცენტირებულ გამოსვლას, ეს დებატებს უფრო მეტ პოლიტიკურ შინაარს მიცემს. საკმაოდ საინტერესოა. ლევან, ძალიან დიდი მადლობა თქვენ და დიდი მადლობა შენ და შენ სტუმრებს